მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო. ორი სახეობის ტარო, ერთი ოშოძენ ტარო და მეორე კლასიკური ტარო რაიდერის ტარო. ასე თემაზე. ტაროს გაშლა დაშორებულ ცოლქმარზე, დაშორებული ცოლქმრის შერიგებაზე. ნახოთ ერთი როგორ ვხედავთ ჩვენ ამ ურთიერთობას, რამე თუ გამოვა აქედან. თუ ჩანს ამათი შერიგება. შევეკითხოთ ტაროს. რა უნდა იცოდეთ და არ ვიცით, თქვენ ნერვიულობთ. ფიქრობთ, რომ მორშა წავიდა და ამას არაფერი აღარ ეშველება. არ შერიგება უნდა და არც არაფერი, ხო? ფიქრობთ ასე. ნახოთ აბა, რამდენად ფიქრობს ასე თქვენი პარტნიორი, წასული მამაკაცი ოჯახიდან. და თუ მართლა აღარ აპირებს მოსვლას, დაბრუნებას ოჯახში. ნახოთ. დავიწყოთ. როგორ ხედავთ თქვენ პირველ რიგში? პირველ რიგში როგორ ხედავთ თქვენ ოლს, თქვენ და მას? მართალია ახლა ერთად არ ხართ, მაგრამ ნახოთ აბა ტარო როგორ ხედავთ თქვენ, თუნდაც ცალ-ცალკე. თქვენ ნერვიულობთ, ნახეთ? თქვენი ნერვიულობა ჩანს. აქ უფრო ქალის ღელვა უფრო ჩანს. ქალი ამოვიდა პირველ რიგში. თქვენი მდგომარეობა როგორ უნდა მოვიქცე? აი ამას ეკითხებით საკუთარ თავს, როგორ უნდა მოვიქცე? რანაირად უნდა მოვიქცე ამ სიტუაციაში? რა გავაკეთო? მთლიანად ემოციებში ხართ. ცრემლი. სხვადასხვა მინდა გითხრათ, რომ ტაძრის მიმართ რატომ ხართ ზურგით შექცეული? ნახეთ, უკან ტაძარია და თქვენ ზურგი გაგჩექცეული. ჩემო კარგო. ტაძარს რომ ზურგს შეაქცევთ, ტაძარით შეგაქცევთ ზურგს. ტაძარი არის სამყაროს სიმბოლო, ხო? როცა ადამიანს სამყარო ახსოვს, იქ ტაძარიც ახსოვს, იმიტომ რომ ტაძარი ისეთი სუფთა ადგილია, წმინდა ადგილი. სადაც შევდივართ, სანთელს ვანთებთ, ასე ვთქვათ, ლოცულობთ. ვამყარებთ კავშირს სამყაროსთან, ღმერთთან, ხო ესეა? შეიძლება თქვათ, რომ სადაც ვართ, იქ რა არ არის ღმერთი? როგორ არა? არის, სადაც ვარ, იქაც არის ღმერთი. ღმერთი ჩვენშია და ჩვენს ირგვლივ. მაგრამ ტაძარი, როგორც ასეთი, ეს არის სიმბოლო და მას პატივისცემა სჭირდება. თქვენ რო ზურგით ხართ შექცეული, ეს უბრალოდ აი აქ სიმბოლურად არის, რომ ზოგადად საერთოდ სამყარო და სამყაროს მიმართ ხართ ზურგ შექცეული. შეიძლება ახლა აქ არ დამეთანხმოთ და მითხრათ, რომ როგორ არა, მე მწამს ღმერთი, სულ ლოცულობ, ისა ესა. თქვენ რომ გწამდეთ ღმერთი, მაშინ ასეთ ვიშვიში და ასეთ დარჩი არ იქნებოდით და გექნებოდათ რწმენა ღვთისა, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც თქვენთვის არის იდეალური. და მართლაც ასე იქნება. სამყაროს უყვარვართ ჩვენ, ღმერთს უყვარვართ ჩვენ, იზრუნავს ჩვენზე. თქვენი ქმარი რომ წავიდა თქვენგან, ესე იგი ესეა საჭირო. გაუშვით რაღაცა პერიოდი. თუ დამბრუნებელია, დაბრუნდება. თუ არ არის დასაბრუნებელი, არ დაბრუნდება. იფიქრეთ საკუთარ თავზე, იფიქრეთ შვილებზე, დაიწყეთ დამოუკიდებლად ფიქრი. მიდექით, მოდექით, დამიჯერეთ მე თქვენ ღმერთი, გამოგიჩენთ დახმარებას და უფრო უკეთეს დახმარებას. ნახოთ აბა, სამყარო როგორ დგას თქვენს მიმართ. სურვილის ასრულება ჩანს აქ. ნახეთ, აი, სურვილის ასრულება, ამოვიდა ტუზის კვერთხები. რაც თქვენ გსურთ, აი ამ საქმესთან დაკავშირებით, ამ საკითხთან დაკავშირებით. ეხლა მე მაინტერესებს თქვენი ქმარი, თქვენი მეუღლე, როგორ ჩანს აქ? ტარო როგორ ხედავს? როგორ ხედავს ტარო თქვენს მეუღლეს, რომელიც არის წასული თქვენგან? აი ნახეთ, თქვენ ორივე ხართ მფარველი ანგელოზის მფარველობის ქვეშ, ასე ვთქვით. თავარ ანგელოზის მფარველობის ქვეშ. ეს ურთიერთობა მართალია სტაგნაციურია, ნელა ვითარდება, შეიძლება ითქვას გაჩერებულია, მაგრამ მაინც ვითარდება. თავისი განვითარება აქვს. ყოველ შემთხვევაში დასრულებული არ არის. ის რომ დღეს წასულია, ეს იმას არნიშნავს, რომ
აღარ დაბრუნდება, თუმცა მესმის თქვენი გიჭირთ, შეიძლება ეკონომიურადაც გიჭირთ, დახმარება გინდათ, ბავშვები დაგიტოვათ უსინდისო კაცმა. აბა ვნახოთ, შევეკითხოთ ერთი. შევეკითხოთ, შეიძლება გეხმარებათ კიდევაც. არ ვიცი, შეიძლება. ვნახოთ აბა როგორ ჩანს ეს პიროვნება თქვენთან მიმართებაში, დახმარებასთან დაკავშირებით, შვილებთან დაკავშირებით, მისი პასუხისმგებლობა ვნახოთ. საუბრობთ რაზე, ტაროს გაშლა, დაშორებულ ცოლ-ქმარზე და მათ შერიგებაზე ვნახოთ. ნახეთ რას ფიქრობს ეს ადამიანი, აი მისი ფიქრები. ეს პიროვნება ნანობს, რაღაცას ძალიან ნანობს, ნაბიჯის, გადადგმულ ნაბიჯს ნანობს ეს პიროვნება. და შეიძლება ბოდიშითაც დაბრუნდეს თქვენთან, მობოდიშებით. კი ბატონო, დაბრუნდება ეს ადამიანი. დაბრუნდება და ყველაფერი გამოსწორდება. იმაზე ბევრად უკეთესად იქნებით, ვიდრე ეხლა ხართ. აი თქვენ წარმოიდგინეთ, ეს კაცი უფრო ღვთისმიერია და უფრო მორწმუნე და ეკლესიასთან მდგომი, ვიდრე თქვენ. ნახოთ, შეცდა ადამიანი, შეცდა კაცი. შეიძლება გამოშთა სხვა ვინმე და გადაიხარა მისკენ. კაცია, ვერ უნდა გავუკოთ? აბა ვნახოთ. ვნახოთ, ამ შემთხვევაში ეს კაცი ჩანს, რომ რაღაცნაირად ნანობს, ინანიებს, მობოდიშება უნდა. აბა ვნახოთ, შევხედოთ მისი ნაბიჯები. მისი ნაბიჯები, ნახეთ როგორ მდგომარეობაშია მისი სულიერი მდგომარეობა. ამ პიროვნებას ვერ გადაუწყვეტია როგორ მოიქცეს. მთლიანად ემოციებშია. ემოციები, ემოციები, ემოციები. გამოდის, რომ ეს ადამიანი სავარაუდოდ წარსულშია დღეს. წარსულით არ არის კმაყოფილი. ძალიან სუფთასულის ადამიანი ყოფილა და მე კიდე ტყილა ვლანძღე. ნახეთ, სუფთასულის ბრიყვი ადამიანი, რომელმაც შეცდომა დაუშვა. შეცდომა დაუშვა და იცით რა არის სამყარო, ამას ყველაფერს ხედავს, როცა ადამიანი ინანიებს და ის შეცდომა უკვე თითქმის უკვე პატიებულია. ეს ადამიანი გრძნობს თავის თავს დამნაშავედ, გამოასწორებს. როდის გამოასწორებს? ნახოთ აბა შევეკითხოთ. ჯერ ოშოძენ ტაროს შევეკითხოთ. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. გარანტიას ვერ ვიძლები, რომ თარიღები, პერიოდები ზუსტად ასრულდება თქვენთან მიმართებაში. რამდენადაც მე თქვენ ვერ ხედავთ. თქვენ არ სვავთ აქ შეკითხვებს, მე ვსვავ. ერთი წამით კარები გაიღო. დაგიბრუნდით. დაგიბრუნდით, ესე იგი საუბრობდით ამ პიროვნებაზე. ოშოძენ ტაროს ვეკითხებით ამ პიროვნების მენტალურ მდგომარეობას. რას განიცდის, რას აპირებს მისი ადამიანობა, მისი სულიერი მდგომარეობა ვნახოთ. მისი სულიერი მდგომარეობა. მისი სულიერი მდგომარეობა. ეს ადამიანი, იცით რა არის? მას უყვარს ცხოვრებისეული რაღაცა მოგზაურობები, იცით, მრავალფეროვნება. სისხლსავსე ცხოვრებას ეწევა რაღაც აი ისეთი ტემპერამენტიანი. რას ვიზავთ, ყველა ერთნაირი ტემპერამენტის არ იქნება შემოკარგება. აი ნახეთ, აქ ამოვიდა გაგება. პაჟის, წყლის პაჟი ამოვიდა. ემოციური ადამიანი, რომანტიული ადამიანი, რომელსაც წყურია თავისუფლება, რა ქნას. წყურია თავისუფლება. ახლა ნახეთ, სურვილი ერთია, მაგრამ პასუხისმგებლობა, რომელიც მას არასვენებს, ძალიან აწუხებს ეს პასუხისმგებლობა. პასუხისმგებლობა, ნახეთ, შეიძლება ითქვას, უშხამავს მას იმ მიღებულ სიამონებას, რა სიამონებასაც ღებულობს ამ თავისუფლებაში. ეს არის ცისარტყელას რაინდი. ცისარტყელას რაინდი არის სულიერი წრთობა. აი ეს თავგადასავალი, რომელიც მან ბოლოს განახორციელა, ასე ვთქვათ, თქვენგან წასვლით, ამ ადამიანს ასწავლის ჭკუას. ამ გამოცდილებით ეს ადამიანი ისწავლის ჭკუას. ვნახოთ მისი გრძნობები შვილების მიმართ. თქვენ ხო ყავთ საერთო შვილები? მისი გრძნობები, მისი მონატრება შვილების მიმართ, ნახოთ. მისი მონატრება შვილების მიმართ. ეს არის ერთგვარი სტრესი მისთვის. ეს არის ძალიან ძნელი ასატანი და ძალიან რთული ასატანი მისთვის, რომ მან შვილები ვერ ნახოს, ვერ დაინახოს
და ასე ვთქვათ, არ ითამაშოს მათ ყოველ საღამოს თავის შვილებს. ეს არის ძალიან დიდი სულიერი სტრესი მისთვის. აი ნახეთ, ამოვიდა კიდევაც სტრესი. ვნახოთ მისი დაბრუნების პერსპექტივა თუ არის. ეს ადამიანი ახლა ნახეთ, ცოტა ხანს დააცადეთ, სადაც არის, შეიძლება ვისთანაც არის, იმასთან რაღაც ვალდებულებები აქვს, ასე ვთქვათ, მასთან დაწყებული აქვს ცხოვრება და უნდა რომ რაღაცნაირად ძალიან ისე ლაითად, ძალიან შეპარულად დააღწიოს თავი იმ სიტუაციას. ყოველ შემთხვევაში ცდილობს. აი ნახეთ, მისი იზოლაცია ჩანს აი ამ სიტუაციაში. შეიძლება მას მეორე ოჯახი წყავს, მაგრამ იცით რა, რაღაცას ნანობს ეს ადამიანი ძალიან. ეხლა ნახეთ ეს სიტუაცია, რასაც გეუბნებით, ეს ზოგადად ჩვენ ვშლით დაშორებულ ცოლ-ქმარზე და მათ შერიგებაზე. აქ სიტუაციები შეიძლება განსხვავდებოდეს ერთმანეთისგან. დაშორებულ ცოლ-ქმართან აი სიტუაციები. ზოგს საერთოდ არ ყავს შვილი, ან ერთი შვილი ყავს, მაგრამ ჩვენ ვსაუბრობთ სამ ორ შვილზე, ხო? შეიძლება სამი შვილიც, ოთხი შვილიც. და ამ ოჯახიდან არის ასული ეს მამაკაცი, რომელმაც შექმნა, ასე ვთქვათ, მეორე ოჯახი, ან თუ არ შეუქმნია, დროებით მაინც ცხოვრობს სხვასთან. ვნახოთ იმ სხვასთან როგორ გრძნობს თავს. იმ სხვასთან ძალიან ცუდად გრძნობს თავს, ვერ გრძნობს ფაქტიურად თავს კარგად. შიზოფრენიამდე ლამის მივიდეს, იმდენად ენატრება. ნახოთ. მონატრება, ჰარმონია, სიმშვიდე, სულიერი სიმშვიდე. ძალიან ნანობს ეს ადამიანი, ძალიან ნანობს თავის აი აქ კიდევ ესეც მიყურებს. ნახეთ, მისი აზრები, მისი გონება არის ძალიან აშლილი, ძალიან არეულდარეული. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ადამიანი გრძნობს და აცნობიერებს, რაც გააკეთა. საუბრობთ ჩვენ, ასე ვთქვათ, ვნებებს აყოლილ მამაკაცზე, რომელმაც მიატოვა ცოლი, შვილები და ამჯობინა სხვასთან ცხოვრება. ნახოთ, ეხლა შევეკითხოთ ტაროს, რაც უნდა იცოდეთ თქვენ. დაბრუნდება თუ არა, რამდენად არის პერსპექტივა, რომ დაბრუნდეს ეს ადამიანი ოჯახში? რამდენად არის პერსპექტივა, რომ დაბრუნდეს ეს ადამიანი ოჯახში? დაბრუნდება. მისი ნაბიჯები ჩანს და თქვენ ჩახართ. ისევ ძველი სიტუაცია ურჩევნია, ვიდრე ახალი. ისევ ძველ ოჯახში დაბრუნება ურჩევნია, ვიდრე ახალი. იმიტომ რომ ახალ ოჯახში, ახალ ურთიერთობაში თავს ისე ვერ გრძნობს, როგორც თქვენთან, როგორც აი თქვენ მიჩვეული, სადაც იყო წლების მანძილზე, ისევ ის ურჩევნია. აი ასეთ შემოკარგებო, ვინც ელოდებით თქვენს მეუღლეს, რომ დღეს ხვალ შემოაღებს კარებს და დაგიბრუნდებათ, ცოტა ხანს მოითბინეთ. ნახეთ, კიდევ მიგარნახატა რომ რაღაცა. გასულ კაცზე ვსაუბრობთ, ურთიერთობიდან გასულ მამაკაცზე, რომელიც გზააბნეულია და ეძებს რაღაც ახალ ურთიერთობას. და რაც შეეხება თქვენ, მინდა თქვენ ერთი ქალური დარიგება მოგცეთ, შენიშვნა მოგცეთ, რომ მესმის თქვენი, ბავშვებს თავის ენერგია სჭირდებათ, ბავშვებს თავის ენერგია მიაქვთ, დედის ენერგია, და ქალები ნაკლებად აქცევენ თავს ყურადღებას. ხედველობაში მაქვს მათი შეხედულება ვიზუალი და ასე შემდეგ. შეიძლება ქალმა წონაშიც მოიმატოს, ასე ასე ვთქვათ, ხო? წონაშიც მოიმატოს, ვეღარ აქცევს თავს ყურად. შეიძლება მათ შესახები ქონდეს, თვალდასახატი ქონდეს, სახეზე მოსავლელი ქონდეს, მოკლედ რამდენი რამე არს. და კაცები ამას ყველაფერს ამჩნევენ, ჩემო მეგობრებო. ამჩნევენ ამას ყველაფერს, იქ პატარა ფურუნკულიც რო ქონდეთ, იმასაც ამჩნევენ. და უნდა მიაქციოთ თავს ყურადღება, რომ ამ მამაკაცმა თქვენზე გული არ აიცროს და უფრო მოწესრიგებული ქალისკენ არ გაიხედოს. მესმის თქვენი, ეს არის ძალიან საწყენი, როცა დიდი სიყვარულია, აქ მაღაზიის საუბარიც არ არის. მაგრამ ხდება ასეთი რაღაცა. მამაკაც სულ უნდა ფორმაში უნდა დაინახოთ, სულ ფორმაში უნდა იყოთ. დილით რო ადგებით, უნდა მოწესრიგდეთ,
ბავშვებსაც ჭირდებათ დედა ლამაზად, ჩაცმული, სუფთად, მოწესრიგებული შვილებს და ქმარს ჭირდებათ დედა მოწესრიგებული, ლამაზი დედა მოწესრიგებული, გესმით? Და არა თმა აწეწილი და ერთი ბოლო ჩამოწეული, ერთი ბოლო აწეული, ნუ რაღაცნაირად რა, აი მოწესრიგებული უნდა იყოს სახლშიც. სახლშიც. ზოგი ქალბატონი მაგალითად არის, დილიდანვე რუადგება, ღამის პერანგით დადის დაღამებამდე, ხალათ მოსხმული. არ გინდათ ეს? მანიკურიც უნდა წაისვათ, პედიკურიც უნდა წაისვათ, უნდა მოწესრიგდეთ და ასე ვთქვათ, მართლა ისევ იგივეს ვიმეორებ, ფორმაში უნდა დაინახოთ ყოველთვის თქვენ შვილებს და თქვენს მეუღლეს. და ნახავთ თქვენ, რომ ის სხვისკენ აღარ გაიხედავს არასოდეს. აი ამისით გმამინდოდა თქვენთვის, ჩემო კარგო, ჩემო ლამაზო ქალბატონებო, რომ სიმშვიდე ქონდეთ ოჯახში და თქვენმა ქმრებმა თქვენგან არსად აღარ გაიხედოს. მე მაგათად ვისურვებდი, რომ იმდენად დალაგებული გქონდეთ ოჯახებში ეს სიტუაცია, რომ თქვენ ტაროსკენ აღარ გამოიხედოთ რა. აღარ დაგჭირვებოდეთ ტარო ამ საკითხებზე და ქონოდეთ ბედნიერება. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ, რომ მიყურეთ. გამოხატეთ თქვენი საბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, მოიწონეთ, შეაფასეთ ვიდეო. ვიღაცაზე რეზონირდებოდა ეს ინფორმაცია, ვიღაცისთვის აბსურდი იქნებოდა. და ალბათ ვიღაც ამბობს, რომ როგორ სულ განსხვავებულია და საერთოდ არ მიესადაგა ჩემ ცხოვრებას, ალბათ ბევრი ამბობს, ხო? არა უშავს. ეს ხო საჯარო გაშლა, მე მესმის თქვენი. მოკლედ, პერსონალურად აროს გაშლა, ვისაც მოგესურვებათ, შეგიძლია დამირეკოთ 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში. დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ ტარო. აი ეს. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.